მოვამზადოთ ჩაშუშული საქონლის ხორცით. თხოვნა მექნება, თუ თქვენ ვერსიას არ ემთხვევა, ტანზე კაბას ნუ შემოიხევთ. პირველ რიგში ყველაფერი წინასწარ დავჭერი. ხახვი, მწვანილი, მექინძი და უხრახუში გამოვიყენე და საქონლის ხორცი. საქონლის ხორცის ფერდის ნაწილი მქონდა. შემდეგ ქვაფში ჩაასხით ცოტა ზეითუნის ზეთი და გაახურეთ. გადაიტანეთ ხორცი. მოაყარეთ მარილი და შავი პილპილი. დაახურეთ თავსახური და დატოვეთ საშუალოზე ოდნავ დაბალ ცეცხლზე. სულ მალე ხორცი დაიყენებს წვენს და თავისივე წვენში ჩაიხარშება და მომზადდება. თავსახური არ ახადოთ, რომ სითხე სწრაფად არ ამოშეს. თავარ კითხვასაც ბარემ ვუპასუხებ. დიახ, ხორცი ასწრებს ესე მომზადებას. ასევე ნუ ინერვიულებთ იმაზე, რომ წყალი არ გამოუცვალე. ესეც შეიძლება. სითხე რომ დაშრება, შემდეგ დავამატეთ კარაქის მოზრდილი ნაჭერი, ხახვი და დააჭრილდეთ ნიორი. ხახვიც რომ მოითუშება, შემდეგ დავამატეთ წითელი ღვინო, პომიდორი, ტომატ პასტა, ცოტა ქინძი და უცხო სუნელი, ასევე აჯიკა სიცხარისა და პიკანტურობისთვის. ამოუვლიეთ და ადუღეთ კიდევ 15-20 წუთი. სულ რომ ხორცი მზად იყოს, ეს დრო მნიშვნელოვანია და არ გამოდავოთ. ბოლოს დავამატეთ მარილი და მწვანილები. ისევ ამოუვლიეთ და გემრიელად მიირთვით. ხორცი პირში დნებოდა იმდენად კარგი გამოვიდა.